ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის ინფორმაციული ნევროსი. ესე იგი, აი საზოგადოების საყურადღებოდ არცის ვარგა, როდესაც ბავშვს და საერთოდ ადამიანს ინფორმაცია აკლია გონებას, საკვებია საჭიროება, ტვინ საკვებია საჭიროება და განვითარება ახალი ინფორმაციები მოყოლა და არცის ვარგა, როცა ნამეტანი ჭირთავ და აღარ შემიძლია ბავშვი რომ ლაპარაკოს. ამიტომაც ყველგან და ყოველთვის აურეას მედიოკრიტას, საშუალო ოქროს, საშუალო წერტილი ასე თქვა.